ასე იწყება ჩემი ყოველდღიური რუტინა, ჩემო მეგობრებო. ორ შაბათი, სამ შაბათი, ოთხ შაბათი, ხუთ შაბათი, მოკლედ როცა მინდა. მე არა ვარ მზად იმისთვის, რომ რაღაცები დავგეგმო მწერლობაში რა. ეს არის აბსოლუტურად მოვარდნილ ლექსი მეწყერი რა, უშტიციან საქმეა თქვა. მე აი რაღაცა შეიძლება საჭესთან მანქანის გახურების დროს ადრე მარშრუტკებში წერდი ხოლმე, მეტროშიც მიწერია. სამარშრუტკოში როდესაც მანქანით არ დავდიოდი, მიყვარდა ხოლმე უბრალოდ სკამზე ჩაჯდომა, ესე ჩამოიხურავდი ამ ქუსს და დავდგებოდი და საკმარისი იყო იმისთვის, რომ ერთი ლექსი გამომეცხო, თუ რა თქმა უნდა მქონდა განწყობა იმის, რომ მეწერა რა. ძირითადად წერ ცუთხასიათზე, ძირითადად წერ დეპრესიაში, ძირითადად თვლი, რომ პოეზია მაინც ტკივილია და რაღაც პეპლებზე და რაღაც ყვავილებზე ლექსები რაღაცა ის ჩემთან დაანშურია. ჩემი პოეზია არის ჩემი ტკივილი და მე მაგას ვიტყოდი, რომ ხალხი მიცნობს როგორ წერალს, როგორც გიო ზედვაკელს რა. იმიტომ რომ პირველად რომელიღაც 2008 წელს თუ რაღაცა დავრეგისტრირდი ერთ-ერთ საიტზე. საიტი იყო ურაკპარაკი ჯი რა, სადაც თავსდებოდა თანამედროვე ავტორების შემოქმედება და იქ დავრეგისტრირდი გიო ზედვაკელი რა. და ზედვაკი არის ჩემი სოფლის ერთ-ერთი უბანი, მთარი, ლამაზი მთარი და მინდოდა რომ ჩემი სახელი და გვარი შემეფუთა რა. უბრალოდ არ მინდოდა რომ ჩემი სახელი და გვარი ყოფილიყო რეგისტრაცია. რამდენიმე დღეში, რამდენიმე თვეში აღმოჩნდა, რომ რაღაცა ჩემმა ლექსებმა პოპულარობა მოიპოვა რა და ამის მერე დამრჩა ეს სახელი, ეს გიო ზედვაკელი და ყოველთვის ზოგადად მაგას ვამბობ, რომ მჭირდება ეს გიო ზედვაკელი, იმიტომ რომ ეს არის ჩემი თავშესაფარი, ეს ფსევდონიმი, იმიტომ რომ ზოგადად არა ვარ ისეთ აი პოეტი, როგორ წარმოუდგენიათ, რაღაც საშიმაცხოვრებელი ტიპი და რაღაცა ღრუბლებზე, რომელიც ღრუბლებზე წევს და ცხოვრობს და რაღაც ოცნებობს. მე არა ვარ ეგეთი ადამიანი და ეგეთი ვარ თვეში 1-2 დღით ხოლმე და აი მაგ დროს მემართება ხოლმე მოწყვეტა სამყაროზე გაპოეტება, ასე ვთქვათ, და მაგ შემთხვევაში ვარ გიო ზედვაკელი, დანარჩენ დღეებში ვარ გიორგი აბესაძე და ეს ორი ადამიანი ერთმანეთთან ძალიან ჟარგონზე რომ ვთქვათ, საკაიფოდ მეგობრობს ერთმანეთთან. აი ერთმანეთის გარეშე ესენი წარმოუდგენელი არიან და ერთმანეთს ეხმარებიან თანაცხოვრებაში, ასე ვთქვათ. ამ გარემოშიც ახლა სადაც მე ვარ, პოეზიის ადგილი არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც ვახერხებ წერას, სადღაც განმარტოებას, კარების შემოკეტვას და მოწყვეტას იმ სამ ყოველდღიურობისგან და გადავწყვიტე, რომ ირაკლის ეს სტილო გამომეყენებინა გარეკანზე, არავითარი პოეზია გამოვიტანე, ასე ვთქვა, ტრაფარეტად და იმ ხიდზე, რომელიც საბურთალოზე ადის, ვახუშტის ხიდზე და ესეთ მშვენიერ კრებული შედგა და პირველი ლექსი ზუსტად არის არავითარი პოეზია, რომელიც ხსნის ამ კრებულს. 50 ლექსისგან შედგება, ესე იგი იყო ნომინირებული საბას პრემიაზე საუკეთესო დებიუტში. ძალიან დიდ ასე ვთქვათ სიამოვნებას მანიჭებს, როდესაც მწერენ ხოლმე, რომ ამ ლექსმა რაღაცა შეღავათი მიცა იმ დღეს, როდესაც რაღაცა უჭირდა. ნამდვილი ვარ, არ ვიგონებ არაფერს აბსოლუტურად და მინდა რომ ვიყო გულწრფელი პოეზიაში, გულწრფელი პოეზია უცხლებ ნახავს თავის გზას. არავითარი პოეზია, ქაოსი, შფოთი, ერთი პოეტის ერთი ლექსი ცარცხია ქალაქს. ვიბრძვით ლუკმისთვის, შვილებისთვის გვეღრება უფლი, ნენელა გვაჭერს საფეთქელთან პაოლოს თოფი. არავითარი პოეზია.